ლაღი გვქონდეს ხმაწვილობა, მაინც არ გვცდება სიბერე. ცხოვრება ხანგრძლივი მგზავრობაა. გზად ბევრი ხიფათი და სიბნელე, ყველა გაჩერებას რომ გავივლით ბოლოს აწერია სიბერე. გვინდა თუ არ გვინდა, გვეძნელოს ჩამოსვლა ვიუაროთ და ავყვირდეთ, სიბერე ბოლო გაჩერებაა დრო მოვა და უნდა ჩავიდეთ. რა გინდ წარმატებებს მივაღწიოთ და ცხოვრების პედესტალზე ავიდეთ, ბოლო გაჩერებას ვერსად წაუვალთ, ადგილი დავტოვოთ და ჩავიდეთ. ცხოვრებას წვერვალზე ყველა ერთნაირად ვერ ცდილობს და ვერც ადიან, ბოლო გაჩერებას სიბერეში ყველანი უკლებლივ ჩავდივართ. ჩაძინებამდე მუდამ ვილოცოთ, ვევედროთ უფალს გათენებამდე, სწორად გვაცხოვროს, არ მოგვიწიოს ჩასვლამ ჩვენ ბოლო გაჩერებამდე.